მატჩში მოქმედმა ჩემპიონმა იბერიამ დაამარცხა დილა. საფათო ეპიზოდი შეიძლება ალბათ უკვე დარტყმა და არა, ველისოლმა ოდნავ დააგვიანა. არა და კარგი ეპიზოდი იყო ამ ეპიზოდში, განმეორებით ვნახავთ და კიდევ ერთხელ დავრწმუნდები და შემდეგ გეტყვით უკვე აი ეს ეპიზოდი ველისოლი და ყოჩახ არა ველისოლი არის კლაუდინიო იყო ჯერ, შემდეგ ველისოლი და ყოჩახ შოვნაძე აუცილებლად უნდა შევაქოთ ამ ეპიზოდში მეშახტის მეკარე, რომელმაც კარგად ითამაშა აი აქ განსაკუთრებით ეს არის ის ეპიზოდი, როდესაც მშვენივრად იმოქმედა. მე კარგი ფეხბურთელი მოვიდა, შეინარჩუნეს ბირთვი, საფათო იერიში შეიძლება დარტყმა ამ ეპიზოდში, კარგი დარტყმა, მაგრამ არაზუსტი გამოდგა ამ ეპიზოდში ეს დარტყმა. ღურტკაი სეზონიდან გამომდინარე და სწორედ აი ამ კარგი თამაშიდან გამომდინარე მან მიიღო კიდეც მოწვევა ახალგაზრდულ ნაკრებში, გახსოვთ ალბათ გასული წლის ბოლოს და აი მას ჰქონდა ძალიან კარგი შანსი. რაც შეეხება მოსულ ფეხბურთელებს, ირაკლი სიხარულიძე რა უნდა ვთქვათ ფეხბურთელი და აი ეს კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდეს პაპუაშვილმა დაარტყა, რა კარგი დარტყმა იყო და ბურთი მცირე მანძილით და მისია ეს ჩართვა შეიძლება ითქვას შეტევაში და შორიდან გადაწყვიტა პირდაპირ კარის მიმართულებით ბურთის გაგზავნა, სიუკაევი აკონტროლებდა იქ სიტუაციას და არ შეეხო ბურთს, ისეთი შთაბეჭდილება რჩება რომ მაღალი ჩაწოდება მეკარე არა ითამაშეს და ცარიელი კარიდან გამოიტანეს ბურთი ტყიბულელმა ფეხბურთელებმა, რა კარგი ეპიზოდი იყო, მეკარე შეცდა აქ ამ ეპიზოდში კლუბის დღევანდელობასა და არა აქ გადავიდა თუ არა ბურთი, საერთოდ ისიც თემა იყო, ასე რომ 0-0 ძალაშია. მიიღო კიდეც ბურთი გაბის კირია, კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდეს გადაცემა, დარტყმაა საჭირო და სიუკაევის კიდევ ერთი ძალიან რთული ბურთი მოიგერია ამ ეპიზოდში. კიდევ ერთხელ ამ ეპიზოდს ძალიან კარგი კომბინაცია გამოვიდა შუბითიძე, გაბის კირია. აი ეს გადაცემა და აი ერთი მოძრაობით სწრაფად დაარტყა სიხარულიძე, დაბალ მარჯვენა კუთხეში გზავნიდა სიხარულიძე, მაგრამ მეკარისგან მარჯვენა კუთხეში მოახერხა სიუკავემ ბურთზე ზუსტად თამაში და გადაარჩინა თავისი გუნდი. პაბულორიანი თვითონ ჩაერთო შეტევაში, ჟან კარლოს გაუკეთა გადაცემა, მარცხნივ არავინ არ არის, თვითონ წავიდა გამწვავებაზე, ჩააწოდა კიდეც საჯარიმო, შეიძლება დარტყმა და შოვნაძე. განსაკუთრებული არ ხდება ფაცაცია, თუმცა ჯერ ადრეა. მაინც ვთქვათ, ფაცაციამ დაარტყა შორიდან და სიუკაევის კიდევ ერთი მოგერიებული ბურთი მოახერხა ბურთის კუთხურზე გადაგდება. აი აქედან უკეთესად უნდა გამოჩნდეს. ძალიან ძნელი სათქმელია ახლა ეს რაღაცა გადაჭრით, აი აქ მიდიოდა კარის მიმართულებით, აქ უკვე ნათლად შეგვიძლია ვთქვათ და ყოჩახ კიდევ ერთხელ ამ ეპიზოდში. მისცა მსაჯმა, მისცა ნიშანი, შეხვედრა დასრულებულია 0-0 ქულები გაიყვეს გუნდებმა. დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისა.